ჩემს თითებში ხარ გაყურსული. შენ ვისაც არა გაქვს არც საწყისი და არც სასრული. შენ ვინც ნუგეშსა და უიმედობას შორის მოგზაურობ. თხილის და აკაციის სურნელით და ყველა იმ თანავარს ვკლავედით, რომლებსაც გვერდი აუარე. ჩემი თითები ორთქლივით გისრუტავს, მახვილი ღიმილით მკბენ, ცეცხლოვანი თვალებით. ჩემს ბედის ხას მისდევ, ბავშვივით არ ვიხარ ხელის გულის ბორცვზე, ჩემს გადაჭდობილ თითებში მოწყდეული. შენ დამსხიბე ფრჩხილები რომ დაგენახა, რა იმალება მათ შიგნით, რომ გეპოვა გზა და კარი. ჩემს სხეულში შემოსასვლელი, ჩემი ნეკნების უკან დასამალად, სახლის ასაგებად, ვარდებისა და აგავების დასარგავად, თვითონ ეკნზე, თვითონ ერგი. ჩემი ძვლის ტვინის შერევა, მზის შუქისა და ბაბუა წვერას წვენთან და ზეთისხილის ტოტით ხატვა, ჩემი სულის უდაბნოს ქვიშაზე. შეხე, ჩემი ოკეანის ყველაზე ღრმა და მაღალ წერტილს. ყოველ კუთხეში აღმართე ალამი, პურის ნამცეცები გადმოყარე, გზის საპოვნელად, როგორც ზღაპარში. მაგრამ მე ზღაპარი არ ვარ, არც ჩემი სხეულია კანფეტის სახლი. ჩვენ მინდვრები ერთად გადავირბინეთ და მწარე წაბლის ჩრდილში ვიძინეთ. ჯერა ყველასგან დამიცავდი, ვინც ჩემს გაღვიძებას შეეცდებოდა. არც კი ვერ ხეოდი, რადგან შენ იყავი ჩემთან. ჯერა ხელის გულებს დაისერავდი და კოჭებს დაიმტვრევდი, ყველას დაედევნებოდი, ვინც ჩემთან მოსვლას გაბედავდა. შემდეგ მოიკუნდებოდი მარილის კლდეში და განიბანებოდი ჩემი სულის სამკურნალო წყალში, რადგან შეგიძლია, ხოლმე მძინავს. მუხლები დაიყლიბე ჩემს ბნელ დარბაზებში ხეტიალით, გონების ხამლით დაგათრევდი, როგორც ყველა ხალხის ისტორიას, ყველა დასაწყისის ჭეშმარიტებას. მე იმპერიების ნგრევას უყურე, მეფეების ფართხალ სიხარბის კლანჭებში, ვუყურე ცხენებს, ნიჩბებს, თოფის ხმაურს და სისხლს, ყველგან სისხლს. და რკინის გემო მქონდა პირში. პატებმა უნებურად გადაარჩინეს რომ